გამარჯობა მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ ეფუტბოლ. სხვათა შორის ეს არის ახალი იუთუბერი და გამოიწერეთ ოთექს და გიორგი გელაშვილის არხი. რომელიც და დაალაიქეთ გიორგი გელაშვილის ჩემი ვიდეო, მეგობარია. პირველი ვიდეო ახლა იდება და დაელოდეთ, გადადით მის არხზე. ხო, და გამოიწერეთ და მეც გამომიწერეთ და დაგვილაიქეთ ვიდეოები. და დღეს კიდევ გადავიღებთ 99 9 ფორის. Forest. იქნება აპდეითი, რომელიც და Steal a Brainrot-ის აპდეითი არ დაგავიწყდეთ. მეგობრებო. Steal a Brainrot-ის გადაღება ახლა უნდოდა, მაგრამ გადაიფიქრა. ხო. ეფუტბოლი ჯობია თქმა და რაღაცეი მომპარეს კიდე და ჯობ-ჯობი მოპარეს. ო, გადავარდი მეგობრებო. და ასე დავიწყებთ ახლა ეფუტბოლს და მოუგებთ ყველას. დავაი, მეგობრებო. ლაიქები იყოს აქ. აი დავიწყეთ. თამაშობდი მეგობრებო. დავიწყეთ. ასე სხვათა შორის ეს კაცი თამაშობს მე აქ YouTube-ს უნდა დავაჭირო და ვსია, ხო? ხო, მერე იმას, მე დაარქვი სახელი ვიდეოსაც კიდე რა. ოჰი, ჩემ ჟურას სიცხადე. მე სახლს ვამეტანით. გადილეს. რა მოშეხები? ჩემი ძე მან რა ბედნიერია. გავიტანეთ მეგობრებო, გავუტანეთ მეოთხე გოლი. მეკარე უსანსო დარჩა რა. მენა. პასებით უნდა მოუღოთ. მეგობრებო, მე იუთუბერიც ვარ და ტიკტოკერიც. მეც. სხვათა შორის ლაივებში გადის გიორგი გელაშვილი და რატო არავინ არ შედიხართ რა? ხო, რა შედით? ანუ გვინდა და რომ კიდევ ერთხელ გამოგვიწერეთ ჩვენ გვინდა რომ თქვენ გაგამხიარულოთ ამ ვიდეოებით. ჩემ ძმას სახელად გიორგი ლომიძეც, რომელიც ალბათ გახსოვთ, წაეშალა აკაუნთი 14 გამომწერი ყავდა რა. და რამდენი? წამეშალა მე გავანებე თავი დილო. მოკლედ მიატოვა რა. რა ხო, და ნეტავი მეგობრებო, ეს გამოვიდეს ეს ლაკი ბლოკი კომბინაციონი დავალდება ლასახურ კომბინაციონი ლასახურ კომბინაციონი და იმედია გამოვა. კომბინაციონი ლასკუმრე კომბინაციონი იმედია გამოვა. What? ლა მეგა კომბინაციონი რა. ლა მეგა კომბინაციონი რა არის? აი მეგობრებო, მოვრჩით პირველი ტაიმი და დავიწყოთ მეორე ტაიმის. ვიდეო. ვიწყებთ მეგობრებო. და მინიამალი გაუგდო ფრანგზე არა. ვერ დაიწია ლამინიამალი გულს. მოუთხრენლად ველოდები. მიდ 99 99 in the forest is ვარძოლებენ ახალ მტრებს. ხო, მაინტერესებს. და ანუ კულტისტ კინგი შეიძლება იყოს, შეიძლება არა. ნუ ხო, ერთ საათში. და ტელეფონი არ დააჯირო შენ მონახა. და 40 წუთში. ვის რამდენი დღე გადარჩენილი? 40 წუთში მეგობრებო, განახლება. განახლება იქნება უკვე. მოემზადეთ, ჩაუჯექით. და დარჩით ბევრი დღე. მე სხვათა შორის 106 დღე მაქვს, ჩემ ძმას 114, გიორგი გელაშვილს კი 450 თუ არ ვცდები. 51. აჰა. 451. მე მაქვს 33. 33 მეგობრებო, ამას დღეს გავაკაჩიებთ. დავალთ 70-მდე. ანუ ძირითადად არ თამაშობს და მაგიტო ვერ ადის თორე. კიდევ Steal a Brainrot-ს თამაშობ. ავალდერთ 500-თან. ჩვენ ვართ 100 დღეზე გადაცდომილები და ბიჭო, იგი რო არ იყოს სტილებრენდოს განახლება, კიდე გავკაჩავდი ძალიან დიდ. ძალიან იმას გავკაჩავდი. კაკული კაპიტანი, ის რა არის? არა, უბრალოდ ჯდება ტელეფონი, მერე იგია, მერე იგი ვერ მე სკოლაში ვთამაშობ. ჩუმად ვიღებ ტელეფონს და ესე ვთამაშობ. გაგვაჭირე? გაგვაჭირე? მეგობრებო, უყარე რაღაცას. ისტერია. დაგვიწერეთ კომენტარებში ვის მოგბეზრდათ უკვე სკოლა, მე ძალიან მომბეზრდა. მეც. მეგობრებო, დავიწყოთ სკოლა გაუქმეთ, სკოლა გაუქმეთ. სკოლა მაგრამ გაუქმეთ. სწავლა განათლებას ვერ მივიღებთ, დებილები გამომვალთ მასე თუ გაუქმებენ. მე არის ინტერნეტი ეგრე და ჩემი აზრით სკოლაში წასვლას ონლაინი ჯობია. ონლაინ სწავლა. Yes, of course. ვიქნები სახლში, გავაცდენ ონლაინებს. 6-0-ს უგებ, მეგობრებო, ლაიქები გამოუშვით. ნახევარ საათში უკვე განახლებაა. ლაიქები გამოუშვით. ეს სხვათა შორის 100 გამომწერზე გამოაჩენს სახეს. My look brings ჩვენი კიდე ატასულა ხო? რა პასი აქვს? ლამინი ომარზე გადავიდა ბუნდი. მეგობრებო, აი აქ ლამინი ამალი გაყოლება. უნდა ვიყოთ 10 საათამდე. წარმოვიდგინეთ. გაყოლება. დარტყმა! ეს რა იყო? 10 59 წუთია. 1 საათიანია? დავიწყეთ მეგობრებო. ჩემ აი, ჯემებს ამოუხიკა. 60 ჯემი მაინც დაგვირიგე. გვირიგე? 100 ჯემი ავიღე მაგ ფართის წყარობით და მაგის შევიყიდე ელიენი. ახლა ძმა 60 ჯემი თუ დაარიგა მაგარი იქნება. 100 157 არა 117 მექნება. არა მეგობრებო რა მოუჩეშე. მეგობრებო, მე მაქვს 65 ჯემი. სხვათა შორის. არა ყვითელი ბარათი მიიღო ვან დაიკმა მეგობრებო. ვან დაიკი სხვათა შორის უხეში ფეხბურთელია. ძალიან მალე დაიწყება. მეგობრებო, ჩემი ვიდეო დაიდება 26 წუთში. 20 წუთში თითქმის ნახევარ საათი. ახლა და გადადის მეგობრებო და გამოიწერეთ და დაალაიქეთ ვიდეო. ეს იქნება 59. რა ჩაჩეხვა გააკეთა აქ? ბაპეს გააყოლა, ბაპემ მერე ლამინი ამალს, ლამინი ამალი დაინჯრა. მოტყუა ერთი ფეხბურთელი. მოტყუა მეორე და აცლა და. ტელეფონები დატენილი გვაქვს მაქსიმალურად. ხო. წავა უთამაშ 18 და ცოტა. აი ეს არ შეგცდა ცოტა ესე. მეგობრი. ჰა. ის გავხურდებით ახლა. ვიდეო დაგვიტარდა. დაგველოდეთ 39 ღამეზე. დავიწყეთ მეგობრებო. ის სულელები არიან თამაშობენ. ის სულელები არიან. ჩვენ გავაგრძელოთ თამაში მეგობრებო. აქ რა პასი გააკეთა ბაპემ. ვან დაიკი თავიდი თამაშა კარგად. გააყოლა ჰალანდი და დარტყმა და რა გოლი გაიტანა ელი ჰოლანდმა. ეს ელი ჰოლანდია. ეს ელი ჰოლანდია. მოტეხა მეგობრებო, დროშა მოტეხა ისეთი გოლი. და რა გოლი გაიტანა ბიჭო. რა მაგარი გოლი გაიტანა. ჩუმად ბიჭო. აუ ესენი სულელები არიან მეგობრებო, არ მიაქციოთ ყურება. აღება და დავამთავრეთ თამაში. და გამომიქცე და ეგრევე მეგობრებო, შევხვდებით შემდეგ დღეს. აბა peace. მოიცა? სკვიზმოს. ჰა. ვერ გამოვრთე. აი.